მოგესალმებით მეგობრებო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს ახალ YouTube არხზე. მე ვარ კეთი და დღეს მინდა გამოგზაუროთ ჩვენთან ერთად ატლანტიკ სიტიში, სადაც მივემგზავრებით ჩემ ქმართან ერთად და ჩემს პატარა ქალიშვილთან ერთად. გზა ტყავისთვის დანკინში შემოვიარეთ, რადგან მოგვეკრიფა ძალა დღის დასაწყებად. გზა ხანგრძლივი იყო, მაგრამ საოცრად ლამაზი. თითქოს თვითონ გზა გვიყვებოდა ამბავს, სანამ დანიშნულებამდე მივიდოდით. ჩვენი მთავარი გეგმა დელფინების ნახვა იყო, თუმცა აღმოჩნდა, რომ ყველა ბილეთი გაფრთხილი იყო უკვე. ცოტა კი დამწყდა გული, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ ეს დღე მაინც უნდა ყოფილიყო განსაკუთრებული. რადგან დრო დავრჩა, პატარა აკვარიუმს მივაშურეთ. ზოგჯერ სწორედ ასეთი შემთხვევითი გაჩერებები ქმნის ყველაზე ლამაზ მოგონებებს. მარიტას თვალებში პირველად აირეკლა ზღვის სამყარო. თევზები, ნათელი ფერები, წყლის სიჩუმე. ყველაფერი მისთვის ახალი და საოცარი იყო. ამასობაში მარიტას მოშივდა. სასტუმროში ჩეკინის დროც ახლოვდებოდა და სასტუმროსკენ გავეშურეთ. სასტუმრო დავათვალიერეთ. აქვე ვნახეთ ცნობილი ადამიანების სამოსი და მათი მუსიკალური ინსტრუმენტები. საჭმელი და ცოტა ტკბილეული ავიღეთ და ავედით ჩვენ სასტუმროს ნომერში. ფანჯრიდან იშლებოდა ხედი ოკეანეზე. თითქოს მთელი დღე ამ ერთ კადრში აისახა. Dance
As we continue flying ships, that's where we'll tell you. ამასობაში მოსაღამოვდა და ბორდვოქსზე გავედით. ხმაური სიცოცხლით სავსე გარემო, ზღვისპირა ქალაქი სულ სხვა სამყაროა. You guys want a racing enterprise winning to play? კარუსელებზე ავედით. განათებები, ხმაური და ბავშვური სიხარული. ზუსტად ის იყო, რაც გჭირდებოდა. მარიტასთვის ეს პირველი კარუსელი იყო. სიხარულით, გაოცებით და ცოტათი შიშითაც, მაგრამ მაინც დაუვიწყარი. შემდეგ გიგანტურ ბორბალზე ავედით და ზედ ოკეანის თავზე გავჩერდით. ხედი საოცარი იყო, მაგრამ მარიტას შეეშინდა. ამასობაში სასტუმროში დაბრუნების დრო იყო. სასტუმროში დაბრუნებისას კაზინოს ხმაური და ცოცხალი მუსიკა დახვდა. მეორე დილას უკვე სახლში ვბრუნდებოდით. ყველა მოგზაურობას თავისი დასასრული აქვს, მაგრამ მოგონებები თან მოყვა. დავბრუნდით სახლში. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, დაალაიქეთ, გაუზიარეთ მეგობრებს და მოიწონეთ ჩვენი არხი. ჩვენ მომავალში კიდევ გაგიზიარებთ ჩვენ საოჯახო თავგადასავლებს. მადლობა და დროებით.